ჩვენთვის სიცოცხლეზე ვაგებთ პასუხს ნამდვილად, ყველაზე საფრთხის შემცველი პროფესია. ამიტომ ძალიან ცუდია, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის სავარდებულო ავტოსკოლის გავლა, შეუძლია კანდიდატს თვითნებურად ესე როგორ დაიზეპიროს ბილეთები, როგორმე მიიტანოს დაზეპირებული გამოცდამდე და აიღოს მართვისმოწმობა არცოდნაში სამწუხაროდ. ეს ბევრ ქვეყანაში არ ხდება ასე. ქვეყანა, რომელსაც ძალიან მაღალი მაჩვენებელი გვაქვს საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების, ნამდვილად უნდა იყოს ავტოსკოლის გავლა სავარდებულო. თუმცაღა არის სამწუხაროდ ბევრი ავტოსკოლა ისეთი, სადაც არის სამდღიანი და ხუთდღიანი სწავლებები და მე ყველას მინდა ორჩიო, რომ ასეთ ავტოსკოლაში მისვლის დროს არანაირი შედეგი არ გექნებათ, იმიტომ რომ 4-5 დღე და ერთი კვირა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შევისწავლოთ საგზაო მოძრაობის წესები, საგზაო ნიშნები, უსაფრთხოება. Ну минимум 1 თვე მაინც არის სამისთვის საჭირო, მაგრამ ეზარებათ 1 თვე სიარული და შედეგს კი ხედავთ, ისახება ჩვენს გზებზე, საგზაო სატრანსპორტო შემთხვევები ძალიან იზრდება კატასტროფულად ყოველწლიურად. ჩვენს ქვეყანაში, ამიტომ მინდა ყველას ურჩიო, გაიარონ ავტოსკოლა, ისწავლონ საგზაო მოძრაობის წესები, რომ თავს თვითონ ვძრობდნენ უსაფრთხოდ. რაც შეეხება ტესტების დაზეპირებას, არის ავტოსკოლები, რომელიც ხრიკებით ასწავლის. Ну, თუ ხედავთ, ერთ ჯიხურს სწორი პასუხია ერთი, თუ ჩანს სიტყვაზე ორი ავტომობილი, აქ არის მეორე სწორი პასუხი, მეორე ასეთი სისულელეებით. ყველა ბილეთის ამოხსნა უნდა შეგვეძლოს, რა თქმა უნდა, გააზრებულად და ეს შესაძლებელია, რომ ყველა ბილეთი ამოხსნათ გააზრებულად, უბრალოდ ამას დაშირდება დაახლოებით 1 თვე. და არ დაიზაროს, მთავარია კანდიდატმა და არ ეზარებოდეს ამ ყველაფრის სწავლება. მე ძალიან საინტერესოა საგზაო ნიშნების უსაფრთხოების და ამ ყველაფრის საგზაო მოძრაობის წესების სწავლა. 1 თვე გადის ხოლმე ისე სწავლების დროს, რომ აი სულ სიცილ ხარხაში ვსწავლობ საგზაო მოძრაობის წესებს. და პირველივე გასვლაზე აბარებენ კანდიდატები ყველა ბილეთს ხსნიან გააზრებულად. აი ერთ-ერთი სიტყვი მაგალითად, მანქანის ზეთი ნიადაგს აბინძურებს თუ ანოყიერებს. Ну შეგვეძლო უფრო სხვა ბილეთები ჩაგვემატებინა, რომელი ბილეთებიცაც ნამდვილად შევამოწმებდით კანდიდატს, შეუმოწმებდით ცოდნას, იცოდა თუ არა და იცის თუ არა საგზაო მოძრაობის წესები. ამიტომ მე მგონი აუცილებლობა ამის არისო. სწავლების პროცესის დროს სირთულე, ну, ესე რომ ვთქვათ, არაფერი არ არის, ძალიან მარტივად შეგვიძლია ყველაფერი აუხსნათ, იმიტომ რომ ვიყენებთ ვიდეო რგოლებს, 3D ანიმაციები გვაქვს და გვაქვს შექმნილი ბაზა ისეთი, რომ მოსწავლეს ძალიან, მოსწავლემდე ძალიან ადვილად მივიტანოთ. უბრალოდ უნდა ნება პირველ რიგში და დაახლოებით 1 თვე რომ იაროს ჩვენთან, უფრო არჩევენ ხოლმე, მირბიან ხოლმე ისეთ ავტოსკოლებში, სადაც მოკლე დროში ხდება ამ ყველაფრის დაზეპირება, მაგრამ აი დაზეპირებით ნამდვილად ბილეთის ამოხსნა რთულია, იმიტომ რომ არის 1081 ბილეთი ამ ეტაპზე და ხა ყველა ბილეთის დაზეპირება ნამდვილად რთულია. თუმცა არიან, რომლებიც ისეპირებენ ასეთი ადამიანებიც. ილი, აი და ტრავაი ჩვენ სამწუხაროდ არ აქვს ქალაქში. კი ბატონო. მაგრამ საერთაშორისო მართვისმოწმობას ვიღებთ და ამიტომ ვალდებულები ვართ. ბევრი ავტობუსი დადის, ხო? ხშირად გამოდიან, არათავიან ზოლში არიან, ხო? სატვირთო მანქანები ძალიან ცუდად დადიან ტრასაზე. ახლა ჩვენ ვიყავით დაუშვათ დასავლეთ საქართველოს საშინელებო არასაც აკეთებს. ხელვათობა არ აქვს. ერთი ყველაზე მთავარი მინდა აღნიშნო ამ შემთხვევაში, გასწრების დროს რატოც ხდება ავარიების ყველაზე დიდი შემთხვევა, მძღოლი სწორად ვერ აფასებს გასწრების დროს.